გამარჯობა, თქვენ დღის სტუმარს უყურებთ, მე თეა დეიშვილი ვარ. Ორი წელი ჟურნალისტებზე ორგანიზებული მასშტაბური ძალადობიდან. 2021 წლის 5 ივლისს თბილისის ქუჩებში, განსაკუთრებით კი რუსთაველის გამზირზე, ხელისუფლების მომხრე და ირაკლი ღარიბაშვილის მიერ წახალისებულმა მოძალადეებმა პირდაპირი მნიშვნელობით ინადირეს ქართველ ჟურნალისტებზე. 5 ივლისს დილას რუსთაველზე პრაიდის კვირეულის ფარგლებში ღირსების მარში უნდა გამართულიყო, მაგრამ ის გადაიდო, რადგან დილით მთავრობის ხდომაზე პრემიერად წოდებულმა კაცმა ირაკლი ღარიბაშვილმა ისეთი განცხადებები გააკეთა, რომ ყველა მიხვდა, ძალადობა გარდაუვალი იქნებოდა. Მაგრამ თუ სასტიკი პოგრომი მედიაზე ფოკუსირდებოდა, ამას ვერავინ წარმოიდგენდა. 5 ივლისს დაშავდა 52 ჟურნალისტი. იძალადეს გაცილებით მეტზე, მაგრამ სასტიკად ნაცემი ტელეპირველის ოპერატორი ლექსო ლაშქარავა რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. ლექსოს სახის ძვლები ჰქონდა ჩალეწირი. ხელისუფლების მომხრე და ღარიბაშვილის მიერ წახალისებული მოძალადეები ჟურნალისტებს ორგანიზებულად უჭრიდნენ პირდაპირი ჩართვის კაბელებს, რომ სისხლიანი ნადირობა პირდაპირ ეთერში არ გასულიყო. ჩვენს კოლეგებს მიზანმიმართულად დასდევდნენ დედაქალაქის სხვადასხვა გამზირებსა თუ თბილისის ვიწრო ქუჩებში. სადარბაზოში მიიმწყვდიეს სირცხვილიას ოფისის გადასაღებად მისული ტელეპირველის გადამღები ჯგუფი მირანდა ბაღათურია და ლექსო ლაშქარავა, სადაც ლექსო უმოწყალოდ ცემეს. სწორედ აქ გადაიღო ლექსომ თავისი ბოლო კადრები. ჩვენ ამას პირდაპირ ეთერში დღეს კიდევ ერთხელ გიჩვენებთ. ჟურნალისტების ეგრეთ წოდებულ პოგრომს კი წინ უძღოდა მთავრობის ხდომაზე პრემიერად წოდებული ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება და მოდით ახლა ერთად გავიხსენოთ, როგორ დაიწყო 5 ივლისი. Დღევანდელი აქცია სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე შეიცავს. მოგესალმებით, რომ მოსახლეობის უმრავლესობის აღნიშნული აქციის ჩატარება არის მიუღებელი. შესაბამისად, მე მიმაჩნია, რომ აღნიშნული აქცია არ უნდა ჩატარდეს. ამ აქციის მოწინააღმდეგეების მრავალრიცხოვანი აქცია არის დღეს დაგეგმილი. მე მინდა მათ მიმართო თხოვნით, რომ ესეც რა თქმა უნდა არის მათი კონსტიტუციური უფლება. ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს ყველას, რომ ეს საქართველოა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ტრადიციები, ჩვენი წესები და ყველამ უნდა წესპატები ჩვენს წესებს და ტრადიციებს. დღევანდელი აქციის ორგანიზატორების უკან დგანან ისევ რევანშისტული რადიკალური ჯგუფები, კერძოდ რადიკალური ოპოზიცია სააკაშვილის მეთაურობით. ისინი არიან ჩართულები აბსოლუტურად სრულპასუხობრივი გავაცხადებ ამას, რომ ისინი უკეთებენ ორგანიზებას, აღნიშნულ მარშს და ამ აქციებს, და რა თქმა უნდა, სწორედ მათი მიზანი არის დღეს ჩვენს ქვეყანაში სამოქალაქო არეულობის და ქაოსის შემოტანა. ნახა ნახეთ უმძიმესი კადრები, მაგრამ 5 ივლისის ძალადობის ორგანიზატორები დღემდე არ დასჯილენ. მე სტუდიაში შემოვიყვან ჩემს კოლეგებს, დეა მამისეიშვილს და ნინო გაზდელიანს, ადამიანებს, რომლებიც იყვნენ უშუალო
თავდასხმის სამიზნეები ხელისუფლებისგან არ დაშლილან ფორმალურად დაკავებულებიც კი ისინი ხელისუფლებამ უკვე გაათავისუფლა და დაუსჯელობა წახალისებულია ყველა ოპონენტზე ჩვენს ქვეყანაში მაგრამ განსაკუთრებული სამიზნე დღეს არის თავისუფალი მედია ხელისუფლება ჟურნალისტებზე ძალადობას ისევ აგრძელებს აორგანიზებს ყოფილ და მოქმედ ძალოვანებს და მათ პროვოკატორებს ჟურნალისტებსა და მედია მენეჯერებზე თავდასხმის ბოლო სამიზნე ფორმულას დამფუძნებელი მიშა მშვილდაძეა. დღეს სტუმარში ისაუბრებენ 5 ივლისის ძალადობის დროს დაზარალებული ჟურნალისტები, როგორც უკვე გითხარით, დემამისა იშვილი ნინო გაზდელიანი, ჩავთავს ტელეკომპანია ფორმულას პირდაპირ ეთერში და ხელისუფლების მიერ ორგანიზებული თავდასხმის კიდევ ერთ ფიგურას, ჟურნალისტ ვახოს ანაიას. ასევე სტუდიაში სტუმრად გვეყოლება გირჩი მეტი თავისუფლებას წევრი ცოტნე კობერიძე, ცოტნესთან ერთად ბუნებრივია 5 ივლისის მოვლენებსაც გავიხსენებ და ვისაუბრებთ უკრაინა-საქართველოს შორის ურთიერთობების ნეგატიურ კულმინაციაზე და ივანიშვილის ხელისუფლების პასუხზე ვოლოდიმირ ზელენსკის მოთხოვნასთან დაკავშირებით. უკრაინის პრეზიდენტი, რომელიც მსოფლიო ლიდერებისგან საბრძოლო იარაღს ითხოვს და იღებს კიდეც საქართველოს და მის ხელისუფლებას, მის ყოფილ პრეზიდენტს, მესამე პრეზიდენტს და უკრაინის მოქალაქის მიხეილ სააკაშვილის გადარჩენას თხოვს. კონსულტაციები არ იქნება, ასე პასუხობს ქართული ოცნება უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. მოკლედ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ გადაცემაში. როგორც უკვე გითხარით, 5 ივლისის დაზარალებულები დია მამისა იშვილი, ნინო გაზდელიანი, თავი არხი ჟურნალისტები არიან ჩვენი პირველი სტუმრები. მოგესალმებით, კოლეგებო, მადლობა მოსვლისთვის. აი ახლა სანამ გადაცემას დავიწყებდით, ვიხსენებდით 5 ივლისის ქრონოლოგიას და დიამ ასეთი ფრაზა თქვა, ვერცი ვიწყებ და ყოველთვის გახსენდება, არა და გინდა დავიწყებაო. ამიტომ დიასთან ერთად დავიწყებ ახლა მე გადაცემას. დია, მე მახსოვს პირდაპირ ეთერში მუშაობ დილიდან, როცა მოისმინეთ ალბათ რუსთაველის გამზირზე ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლა მთავრობის ხდომიდან, მაშინვე იყო მოსალოდნელი, რომ დარბევა იქნებოდა და ამიტომ გადაიდო პრაიდის ეგრეთ წოდებული ღირსების მარში. ეს გახდა ცნობილი დაახლოებით დღის პირველ საათზე და ამ წუთიდანვე დაიწყო, მე მახსოვს, იმიტომ რომ ტელევიზორს ვუყურებდი და გამეხარდა, რომ აი დარბევას იქნება აცდენო და დედაქალაქი და ღირსების მარშის მონაწილე, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერი გაცილებით უფრო უარესი სცენარით წავიდა, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. როგორ გაიხსენებ ამ დღეს? ხო, მართლაც რთულია გასახსენებლად, მაგრამ ნამდვილად ვერ დაივიწყებ. ვერცერთი ჟურნალისტი ვერ დავივიწყებთ 5 ივლისს, ასე მგონია პირველ რიგში მადლობა თეა. მგონია, რომ ცუდია მოკლე მეხსიარება და მგონია, რომ სულ უნდა გვახსოვდეს, რას და რატომ ვებრძვით და 5 ივლისი იყო ამის გამოვლინება, იმიტომ რომ ეს არა მხოლოდ კრიტიკულ მედიას შეეხო და შესაბამისად ერთადერთი, რაც ამ შემთხვევაში მედიას უნდა გაეკეთებინა, ეს იყო ერთად დგომა. სამწუხაროდ ყველამეს ვერ შეძლო, ჩემ და სამწუხაროდ. მე მინდოდა ამაზე კითხვის დასმა, მაგრამ ჩვენ ჟურნალისტებს მე უნდა გავიხსენო მაყურებელს, უნდა უთხრა აუცილებლად ამის შესახებ. გქონდა ცალკე ჯგუფი, სადაც ორგანიზებას ვუწევდით აქციებს, რომელიც დაიწყო 6 ივლისიდან უკვე, სადაც ვითხოვდით ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომას, ამ ძალადობის, ამ საშინელი პოგრომის ორგანიზატორის, მთავარი ორგანიზატორის გადადგომას და გომელაურს, შინაგან საქმეთა მინისტრს ვთხოვდით დასჯილიყო ყველა ორგანიზატორი, მათ შორის კონსტანტინე მორგოშია, რომლის მოწოდებამაც შეიწირა ლექსო ლაშქარავა უკვე სირცხვილიას ოფისში. და აი ამ ჯგუფიდან პირველი გავიდნენ და ამ აქციების ორგანიზების შეწყვეტა მოითხოვეს, ახსოვს, ჩვენმა კოლეგებმა ტევე იმედიდან, რუსთავი 2-დან, პოსტივიდან. თავიდან თითქოს ისე ჩანდა პირველი არხიდან. პირველი არხი ჟურნალისტები, ოპერატორები იყვნენ, ვინც პირველებმა დაწერეს, რომ ჩვენ აღარ გვინდა აქციებში მონაწილეობა. ეს არავის არასდროს არ დაგვავიწყდება, ეს იყო ძალიან სამწუხარო ფაქტი და ეჭვმაქვს, რომ ამაში ხელისუფლების ხელი ძალიან აქტიურად ერია. ამასაც ცოტა მოგვიანებით მინდოდა გამემახვილებინა ყურადღება, მაგრამ რადგან დაემ გაიხსენა, მინდა ამ მიმართულებაზეც ვილაპარაკოთ. ხო, ეს ის არის, რაც ძალიან სამწუხაროა, ვფიქრობ ამ შემთხვევაში
individualuri jurnaliste, reportiere, psarmiuri, atcate, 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 Mașin radical a mărat un darbi este parlamentism de bale teritoria. Raundul dat mat jurnaliste biscan. Cvengan rasit hotne. Lăgăbut marși ego gaukmebul. Ești homi romati mizani. Am mizans miacție se mi domnul. Am tem magamoz haderum. Cven agar gamoz. Tbilisis kucepsi. Mașin agvihsna swinimem. Radom ego eșet eva. Urmuțtat same jurnaliste. Romitanac urmuțtat hormete davcet. Hot soț halda. Și asta am văzut, este o catastrofă. Romelic Mohta, da, e 300 de fusmendi, și ne-am gândit că putem ministri să muadgiles, da, mașinat, hutiul este istoros, orizele sunt în isihop irueli. Romelic Media Stanga Marta, preskonferenția, mașin meu, avem mastanda, vechi trebodi, da, putu e bit miuedit, ce în medii s-ar muad gândi, romelic Martla, la miscam, am zieble, bat wicketsit. Avela se identificare, bam, vahtine, twins, guird camda, cianda zaladobat, cianda muzaladebit, ahkmadoba, are ihoșeț, ați lebel zalien martiva. Tu ești survili, iar sebeb, da, da, mereț alianții nicurii, coi greț odebuli, formalurat, dacă avea bulebis poziția, ci tot bebia, stantonis, puris, mi s-a tanat midio, da, citel cu dasavit, da, s-a văzut, da, m-a xos mereț, a damia nebia, bob, nu, nu, strulia, ce am tăuit, am mușta imoid, dar da, adreb și ce am dat, mati, zala, dobi, sam sa hoeli, adreb, pacte. Dar ați scos de sam suharo, i-a rodit să-ți hute, i-a lăsat să-mi fost hodoma zemi, vedi, mai ți velo de bodirom, am damia neb stroc, unde Trom gai analize bine, trom răgat zorat verga agetes. Ristuiz dacu stajes, me mai tzbolut zutam de amasuelodi, adamianul ad absolutul ad gultr felad uambob, roce ce vedi scudomat adarbași da daizko mukara, me miuhtirom, is adamiane bi ola perze igunen zamstrual, da zustat micirom ahlac, ki, ahlac zavre, nimit omro, matxom, bxars umagrebs, sakartuolo scheli supleba bodi, și iragli gari bașuri zganz xade bada ikidan șuit zuci da zgebole, taudesc mahom arșeid zleba igos, șemt hovitobada, șemt gom Ulisis mere, rac hteba, eseț homar șezile, băgăți și-am trăit oba ez individualuri, tau desc mă bine, rasăți ce am haidat, da, ahlac, rasăți ce haidat. Haidat imas rom, ise vi mukrebian, ise cu ceași surt ca măsla, ise vangariș, ore, bă, da, ez mumat ebuli, mumat ebuli zizri, medis, ar mumat genele bze, romelic vera din gai goratoare. Magram ga avigat, princip și isrut, ako e ta, ho, aseti. Te ai hova epicentr și rustavelis gamziris, magram, da, șezile bait cu as arga da urcea, am tau desc mă, se mit omro. Vedeau dit rogor ecceudnen, pirda pireterși, magram asa vedeau dit rogor creboda, pirda piri, chartuis, cadrebi, imit omrom organize bula, ridnen, am cabeleptrom, oela perieterși, armum, htariho, da, am cu gamurtuli camere bisicet, zala doba, gacile, bitu prosa, steke copiliho. Am zala doba, sta sicudil, sa saulit gada urcea Nino Gazdeliani. Nino e hozust, atic, sa dat slesku, lexolaș carava, da, Miranda Bahaturia, ahont Nino, ahmoc, da, sirtulia, sopisis garet, da, Ucva șignit, mim din areob, da, șeta keba, jurnalist apici cupsa, da, muzala de pșoris, da, Nino Agarșe ușuez, da, Nino Tresambob, da, rom, i knep ciuenic amerat rom, da, e nahat. Mașin mai ins, șeca, obinat, tavi, a seti sa stike, zala dobiscan, Nino. Madloba rom, ciuen taner tat, kidevert, ich zene, pam, trestum, ciuen e sara, sot e sarta, guavic, deba, da, muric, lizgan, ma obaș, ara, ert, hel, miu brune, buluar, tam, fragment, eps, romeliz, argadis, ciuen e mehsiere, bidan, ho, ramohta, roga, ich zene, da, șen, da, sara, le buli status, ca rogurga, da, urci, matmier, practiculat moric să aspectau. Mai spui rog, am imart la ro, zalian ari zaladeș, ce-am zis, ce-am zis operator, ze, tunța meți, ora dimito magmo, ce de ic, morin ebis epicent, ce vitare bat zalian da izaba. Ce-am zis, evi, Constantine, morgoși, as muț, odebaz, parlamenti, da, nu ic tahti. Mi-e s-o agada reba ze vi gavi, da, acrum da izaba, meri sa ci rog ahta, s-o agi cupebis gada sulac, da, mem, am adgăl și uart di, morin ebis epicent, sucoe, tavrobis administrații, dan momiți, emitros Sacobi, iqo zalian da zalian didi manzili, me da chema operatorma viaret pekhit, imito ro sheudzlebeli iqo ik misula mankanit da nu sva gza ar iqo unda chamosul viqavit da rogorc ki mivedit da dainakhes tu ara kamera momentalurat daiqo chvenzets zaladoba es ar iqo ai shemtkhovit vigatsam kheli mogardqa an bodishits ro ar moixades ese dagvinakhes tu ara upe itsodnen rom media unda qopiliqo mati
სამიზნე. Სწორედ აი ამ დროს ოპერატორი ცალკე ცდილობდა მე გადამფარებოდა, მე ვცდილობდი რომ ოპერატორს დავხმარებოდი და კამერა არ წაერთმიათ, პირდაპირ ცდილობდნენ, ასევე ჰქონდათ მათ ეს სურვილი, რომ გაეფუჭებინათ ჩვენთვის აპარატი, რომ არ გადაგვეღო კამერას, როგორც მოუყვე, ცდილობდნენ ოპერატორისთვის, ლევანი მახდა აბლუტია და წაერთმიათ ეს კამერა და ვისაც რა ჰქონდა ხელში, ზოგმა მაგალითად წყალი გადმოგვასხა, ბოთლები გვესროლა, ზოგი ცდილობდა ხელით ესე ეძალა და ნუ ამას აი ამ ძიძგილაობაში მეც დავშავდი, ჩემი ოპერატორიც ასევე მოხდა ჩემს ოპერატორსაც მსუბუქად, ჩემს გვერდით იდგა ჩვენი კიდევ ერთი გადამ ღები ჯგუფი ირაკლი ბახტაძე თავი ოპერატორთან ერთად და აი ასე როცა ერთმანეთს ვცდილობდით რომ ერთმანეთი დაგვეცვა იმას მაინც დაუზიანდა ხელი მოტეხილობა ჰქონდა და აი ამ დროს როდესაც ჩვენ ცალკე გარეთ ვეჭიდავებოდით ამათ აი ამ დროს უკვე ძალადობდნენ როგორც მოგვიანებით ჩვენ გავიგეთ მირანდასა და მირანდა ბაღათურიასა და ლექსო ლაშქარავაზე და ჩვენ ეს კადრები გვაქვს ვაჩვენეთ ძალიან ძიმე კადრები არის ნამდვილად აი მართლა ვიტყვი აი სულ რამდენიმე სიტყვაში ლექსომ თქვა ყველა სათქმელი ეს არის ჩვენი ქვეყნის დემოკრატია აი იქ გამოჩნდა მართლა სად ვიყავით იმ მომენტისთვის და სამწუხაროდ არაფერი არ არის შეცვლილი. შენ ასევე აღნიშნე, რომ ითიშებოდა ეთერებიო. ჩვენ იქვე გაგვიფუჭეს ჩართვის აპარატი და სხვათა შორის ჩვენმა კოლეგებმა დაინახეს, როგორ გამოგლიჯეს სადენი, ჩვენ იმ მომენტში ეს ვერ შევნიშნეთ და რა თქმა უნდა, სად უნდა გათიშო პირდაპირი ჩართვის აპარატურა, ეს უნდა იცოდე ამას, ასე მარტივად ვერ გააკეთებ, ზუსტად მიდიოდნენ კონკრეტულად. Ai ის ყველაფერი განსხვავდება კი არა ჩვენს ადასტურებს რომ ისინი იყვნენ ორგანიზატორები ორგანიზებული მაშინ ამას და მე მოგვიწია გარკვეული პერიოდის განმავლობაში ტელეფონით მუშაობა ნუ მიკროფონი ხო იქვე გაგლიჯეს პირდაპირი გაგებით აი რასაც ქვია სიტყვა გაგლიჯეს ეს გუკას ჩვენ რასაც ვეძახით ლოგო რაზეც არის ის დააზიანეს ღრუბელი კი ბატონო და მოგვიწია მე ტელეფონით მუშაობა გადავინაცროთ პარლამენტის წინა მხარეს ვინედეთ ეს ხდებოდა პარლამენტის ზედა შესასვლელში ვალთან გადავინაცროთ წინ და იქ უკვე ვიმუშავეთ ტელეფონით და არა მარტო იმიტომ რომ ჩვენი აპარატურა უკვე დაზიანებული იყო იქ მუშაობა კამერით უკვე სახიფათო იყო და ტელეფონით უბრალოდ ვერ ხვდებოდნენ ვინ ვიყავით ეხა თუ სახეზე არ ხსნობდნენ იმ მომენტში ვერ მიხვდებოდნენ შენ ჟურნალისტი იყავი თუ მათ გვერდში მდგომი როცა ვიღებდით ჩვენ ამ კადრებს ტელეფონის საშუალებით და ასევე მეორე დავასრულებ არ მეორე შემთხვევა როდესაც ჩვენ დაგვიზიანეს აპარატურა იყო უკვე პარლამენტის წინ და ვერ თვებოდი და უცებ რეჟისორის ხმა მომესმა მაგრამ ეხა პროფესიულად მაინც გავაგრძელ ეხა ყველას ქონიათ ეს მომენტი რაღაცას გეუბნებიან მაგრამ სათქმელს ასრულებ თუმცა ამასობაში თურმე უთქვამს რომ გაითიშა თქვენი სიგნალიო მაგრამ მე ეს ვერ გავიგე და ამიტომ სათქმელი ბოლომდე რო დავასრულე და დავემშვიდობენ ნუ მოკლედ ეს არ ხდება ამ წუთას მეთქი მერე დამირეკეს და მითხრეს რომ გაითიშა თქვენი სიგნალი რა მოხდაო და ასევე ჩვენმა კოლეგამ გადაიღო ფოტო მე მოგვაწოდა როგორ გადაჭრა ვიღაცა ჩართვის აპარატის ეს ელექტროსადგური ისინი იყვნენ ძალიან მომზადებულები, ორგანიზებული, დატრენინგებული შეიძლება არის იქ მოსულები. ნინო დეა, მე მინდა ახლა პირდაპირ ეთერში შემოვიყვანო ვახოს ანაია. მახსოვს, მე გიყურებდით პირდაპირ ეთერში, ძალიან მიკვირდა როგორ აგრძელებდა დეა მაინც პირდაპირ რეჟიმში მუშაობას, მაგრამ როცა უკვე ავდექი და წამოვედი რუსთაველის გამზირისკენ, ეს იყო როცა ვხედავდი რატი წერავას კადრებს როგორ გაუსწორდნენ ჩემს ახალგაზრდა კოლეგას, რომლის კარგახანი არ ვიცოდი რა მდგომარეობაში იყო, ცოცხალი გადარჩა თუ არა, რომელსაც შემოახლეს ტანსაცმელი და გავეშებული ბრბო, მათ შორის სასულიერო პირების წემდა ახალგაზრდა ადამიანს და უსწორდებოდა სასტიკად. ვახოს ანაია ყავს პირდაპირ ეთერში ფორმულას წამყვანი ჟურნალისტი. ვახო, 5 ივლისის გახსენება არის უმძიმესი. ეს არის დღე, რომელიც ჩვენს ჩვენი მეხსიერებიდან არასოდეს წაიშლება, მაგრამ 5 ივლისი არ დასრულებულა. 5 ივლისი მოხდა ორი კვირის წინაც, როცა თავს დაესხნენ მიშა მშვილდაძეს და პრაქტიკულად ფორმულას მიერ ჩატარებულმა გამოძიებამ დაადასტურა, რომ ეს იყო ხელისუფლების მიერ ორგანიზებული თავდასხმა, ამჯერად სამიზნე მიშა მშვილდაძე იყო. მოგვიყევი ამაზე მეტი თქვენ დღე
დღესაც ჰქონდათ ბრიფინგი, სადაც დაადასტურეთ, რომ ყოფილი ძალოვანები არიან საკონტაქტო პირები მათ პროვოკატორებსა და ხელისუფლებას შორის, რომლებიც აორგანიზებდნენ მიშა მშვილდაძეზე თავდასხმას. Მოგესალმებით, ჩვენს კოლეგებს მივესალმები სტუდიაში და მივესალმები მაყურებელს. Ორი სიტყვი თვითყვი 5 ივლისზე და ის სწორად შენიშნე, რომ 5 ივლისი არ დასრულებულა ყოველი დღე ჩვენთვის პრაქტიკულად ყოველი დღე არის 5 ივლისი, იმიტომ რომ ის რაც ხდებოდა რუსთაველზე, ის ხდება ყოველდღიურად. Ახლა უკვე სხვადასხვა ადგილზე ვის სადაც მოიხელთებენ იქ და მინდა ლექსო გავიხსენო, რომელიც ჩვენი მოუშიშებელი ტკივილი არის და იქნება ყოველთვის, რომელიც შეეწირა ამ ამბავს და ასევე მიშა მშვილდაძის შემთხვევაში გვაქვს ისევე როგორც 5 ივლისი იყო თავიდან ბოლომდე ორგანიზებული და ფართო მასშტაბით, მიშა მშვილდაძის შემთხვევაში ბევრი სხვა ფაქტი იყო იქ, ახლა მედიაზე ვსაუბრობთ, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ზურა ჯაფარიძის შემთხვევა იქნებოდა, იქ ლევან ბერძენიშვილის შემთხვევა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბევრი ფაქტი რაც ხდება ესე ინდივიდუალურად. ესე იგი, მიშა მშვილდაძის შემთხვევაში, როდესაც მას უთვალთვალებდნენ და უდარაჯებდნენ, ჩაუსაფრდნენ იმისთვის, რომ ფიზიკურად გასწორებოდნენ, სულ მცირე 10 ადამიანი მონაწილეობს ამ ამბავში, სულ მცირე 3 მანქანა მონაწილეობს და დღეს ჩვენ როდესაც და ასევე მონაწილეობს, ესე იგი, რაღაც გარკვეული კონტინგენტი, რომელიც სპეციალურად იმისთვის ხავთ მიყვანილი, რომ აი თითქოს სახელმწიფო არ გამოჩნდეს ამ ამბავში, ხელისუფლება არ გამოჩნდეს და აი ვითომ ვიღაც გაბრაზებული ადამიანი, ესე იგი, თავს ესხმის. არა და იდენტიფიცირება მოხდა უკვე უამრავი მათ შორის. ახლა რაც ეხება რეალობას, ეს რას აჩვენებს? ეს აჩვენებს აი ვითომ კუჩურად რო ვთქვა, კაი ბიჭების სინამდვილეში ეს ხალხი, ვინც არის ამაში მონაწილეობენ, პირდაპირ ჟარგონზე ვიტყვი, ნასეთკები, კაი ბიჭებად რო ასაღებენ თავს და ვითომ სარწმუნოების დამცველების სინამდვილეში სუსის ჩვეულებრივი ნასეთკები მონაწილეობენ ამ ამბავში და მეთვალყურეობას უწევენ და კოორდინაცია არის უმაღლეს დონეზე. დღევანდელი ბრიფინგის შედეგად მაყურებელმა გაიგო რა? გაიგო ის, რომ პირდაპირ სახელი დაგვარი გუთხარით, გიორგი მუმლაძე. გიორგი მუმლაძე, სუსის თანამშრომელი, რომლის მამა ასევე არის მაღალჩინოსანი, ესე იგი მაღალჩინოსანი იყო ძალოვანს სტრუქტურაში და ესე დაახლოებულია სუსის ხელმძღვანელობასთან. ეს ადამიანი, გიორგი მუმლაძე, არის ერთ-ერთი, მხოლოდ ერთ-ერთი და რომლის სახელი და გვარი და ყველა და დანარჩენს კიდევ დღის განმავლობაში შემდეგ და მომდევნო დღეებშიც ყველაფერს მოუყვებით მაყურებელს. რაც არ უნდა ვერსიები შეთხსა, არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვს, იმიტომ რომ ყველა აქამდე შექმნილი ვერსია, რასაც ალაგებდნენ, თავზე დაემხოთ და დაემხობათ მომდევნო დღეებში. ისევ როგორც შენზე თავდასხმის შემთხვევაში, კორცხელის მოძალადის ერთ-ერთი მოძალადის ოჯახის წევრი იყო შენზე თავდასხმის მონაწილეც. კი, ანუ საქმე აი ავიღოთ ასე ვთქვათ. რატომ ამოგვიღეს მიზანში ჟურნალისტები? ამ მიმართულებით მინდა წავიყვანო ჩვენზე. ჟურნალისტები არიან მათთვის ყველაზე საშიში ახლა. თუ კი ჩაახშობ თავისუფალ მედიას, თუ კი გააჩუმებ ამა თუ ინფორმით ჟურნალისტს, ყველაფერი დამთავრებულია, ჩამოწვევა ფარდა და არავის არ ეცოდინება სინამდვილეში. რა სიპარავენ, რამდენ სიპარავენ, ვიზე ძალადობენ, ვის რა უბედურებას უკეთებენ, ქვეყანას აით მიყავთ, არაფერი არ ეცოდინება არავის და იქნება მხოლოდ ერთი პროპაგანდისტული ხაზი. საზოგადოებას არ ექნება ინფორმაცია, შესაბამისად არ ექნება პროცესზე გავლენა და ბოლომდე გაფორმდება დიქტატურა. ჩვენ ხომ ახლა ვართ პერიოდში, როდესაც დიქტატურას აფორმებს ოლიგარქი, რუსულ დიქტატურას, აი უკან რუსეთის უკანა ეზოში აფორმებს თავის დიქტატურას, რომელიც იქნება რუსული დიქტატურის, აი ტირანიის, რაც პუტინს აქვს, იმისი დანამატი უბრალოდ, მეტი არაფერი, ხო? ამიტომ ჟურნალისტები აქ თავარი ხელშემშლელი ფაქტორია და რას აკეთებენ ყოველდღიურად? აი ჩვენ რო ახლა ძალიან სახიფათო ზღვარზე იყო იმ დღეებში ხელისუფლება, როცა მთელი მედია, მათ შორის პროპაგანდისტულიც ვიდექით ერთად. მერე ჩვენ ნახეთ, როგორ დაშალა ეს ძალა, ხელისუფლება. მიგაჩნია, რომ მაშინ რომ ერთიანობა შეგვენარჩუნებინა, ახლა გაცილებით უკეთესი ქვეყანა გვექნებოდა? მე ყოველთვის, ესე იგი, მაინც რაღაცნაირად ოპტიმისტი ადამიანი ვარ და სულ ფიქრობ, რომ აი ადამიანებს ყოველთვის უნდა ქონდეთ შანსი, მაგრამ ახლა უკვე, აი ახლა და განსაკუთრებით, აი მაშინაც 5 ივლისს და განსაკუთრებით 2000
22 წლის 24 თებერვლის შემდეგ ჩვენს პროფესიაში საბოლოო არჩევანი გააკეთა ყველა. თუ კი არსებობდა და წარსულშიც არსებობდა ხო რაღაც განსხვავებული პოზიციები და ასე შემდეგ და ძალიან გამძაფრებული და ყველაფერი არსებობდა, მაგრამ ასე არასოდეს ხმარი წითელი ხაზი გაივლო. აქ არის ტრის მხარეს ხარ თუ საქართველოს მხარეს ხარ და სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ რომ აი ახლა მედიაში არის მდგომარეობა, როცა ყველამ გააკეთა თავისი არჩევანი და 5 ივლისსაც ეს არჩევანი გააკეთდა სინამდვილეში. 5 ივლისს გადაიდგა იმხელა ნაბიჯი რუსეთისკენ, იმხელა ნაბიჯი შეაბიჯა რუსულ სიმცეში საქართველოს ხელისუფლება, ყველა უნდა მიმხვდარიყო ამას, რასთან ჰქონდა საქმე. კარგი, მაშინ ასე ვთქვათ, მოხერხდა ეს, რომ პროპაგანდისტულმა არხებმა შემდეგ უკვე მოახერხეს ისევ გადაწყობა თავის რელსებში ჩაჯდა ყველაფერი. მაგრამ უკრაინაში ომის შემდეგ საერთოდ ლაპარაკი არაფერზე აღარ არის, უკვე არჩევანი გაკეთებული ან რუსეთისკენ ხარ, ან საქართველოსკენ ხარ და რა ვიცი, ყველამ თავისი გადაწყვეტილება მიიღო. ასეა. ხახო, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით იმედია. კიდევ ერთხელ ვახსენო, დღეს Facebook-ზე დავდე ლექსოს ბოლო ინტერვიუ და არ ვიცით, აი დღეს რო უსმენდი კიდევ როგორი სიღრმე ქონდა ამ ადამიანს და აბსოლუტურად ზუსტად ყובה იმას რაც მოხდა 5 ივლისს. ფაქტებს კი არა, მხოლოდ ანალიზს აკეთებს. ძალიან ჭკვიანი ბიჭი იყო ლექსო და ძალიან ერთგული თავისი პროფესიის და აი ვიცი, ძალიან დიდი გულის ტკივილი გვაქვს ყველას და მის სახელს არ დავიწყებ და მისი ბრძოლაც არის ეს, რომელსაც ჩვენ ვაგზელებთ. აუცილებლად ჩვენ ლექსოსთვისაც და ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ღირსებისთვის, ჩვენი ქვეყნის ღირსებისთვის არ უნდა გავაჩეროთ ეს ბრძოლა, რამდენიც არ უნდა დავრჩეთ ეს ჩვენი ღირსების საკითხიც არის, ეს ჩვენი თაობის დასასრულებელი ამბავია. ახო, ძალიან დიდი მადლობა და დიდი მადლობა თეა, დიდი მადლობა. გავაგრძელებ ჩემს კოლეგებთან საუბარს, ლექსო გავიხსენოთ. ლექსო სიკვდილი იყო გარდა იმისა, რომ ტრაგედია, ლექსო არაერთხელ მოკლეს იმ დღეებში, როცა ჯერ მისი ცხედარი გაიტაცეს. ისე წაიყვანეს ექსპერტიზაზე, რომ დიდი ხნის განმავლობაში არც ადვოკატს მისცეს ამ ექსპერტიზაზე დასწრების უფლება, არც ვიცოდით საჩო, ფაქტიკულად მოიტაცეს სახლიდან მიცვალებული. ასეთი რამ რომ შერჩა ამ ხელისუფლებას, იმიტომ ვედავს იმას, რასაც ახლა ხედავს და პრაქტიკულად ღუპავს ამ ქვეყანას თავისი წარმოუდგენელი ტოტალიტარული დიქტატორული მეთოდებით. ლექსოზე მინდა კითხოთ, ალბათ მოიკითხეთ იმ დღეებში, როცა ის საავადმყოფოში იყო, მაშინ არავის არ გვეგონა, რომ ეს ყველაფერი ასე ფატალურად დასრულდებოდა. დე მე ლექსო ნახე მირანდასთან ერთად, ჩვენ ერთად ვიყავით და ერთად ვედავდოვეთ მე და მირანდამ სახლში. რამდენიმე საათით ადრე ვიდრე გავიგებდით, რომ ლექსო გარდაიცვალა და ამ საღამოს სიკვდილამდე რამდენიმე საათით ადრე რამდენიმე საათით ადრე კი ჩვენ დავტოვეთ, საუბრობდით, მახსოვს ლექსოს შემართება და არასდროს დამავიწყდება და ყველაზე მეტად როდესაც 5 ივლისს ვიხსენებ, აი ლექსოს ეპიზოდი რომ ამომიტივტივდება თავში, მინდა რომ ეს ეპიზოდი დავბლოკო, იმიტომ რომ ეს ის არის, რაც ყველაზე მეტად მანადგურებს და ყველაზე მეტად მაბრაზებს მათ შორის უსუსურობის განცდა და მახსოვს ლექსოს ბოლო სიტყვები, რომელიც გვითხრა მე და მირანდას იყო ის, რომ ხუმიცით გოგოებო სტრასბურგში წავალთ, ბოლომდე წავალთ და კი აუცილებლად წავალთ და წასულები ვართ უკვე ადამიანის უფლებათ ევროპულ სასამართლოში და ლექსოსთვის სიმართლე იზეიმებს, მე რა ეროვნულ დონეზე ყველა თუ ბრმა არის, ყველა თუ მოძალადის მხარეს არის, ყველაში რასაკვირველია დიდ რაოდენობას არ გულისხმობ, მე ვგულისხმობ მხოლოდ სახელისუფლო რესურსს და შენ თქვი რომ ყველამ გავაკეთეთ ჩვენი არჩევანი და ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალი და კი ნამდვილად ასეა, მეც გავაკეთე ჩემი არჩევანი. 5 ივლისის შემდგომ, როდესაც გაბრაზებულიც ვიყავი, გამწარებულიც ვიყავი და ყველაზე მეტად არ შემეძლო სახელმწიფო ლიდერების ან ნახვა ან მოსმენა ან კითხვების დასმა, მაშინ ჩემ თავზე გავიმარჯვე, რომ ამ პროფესიაში დავრჩი. ახლაც აქვე და სადაცავა. მათ შორის მაგალითად მირანდას პაუზა აქვს ახლა. პაუზა აქვს მირანდას ახლა ამ ეტაპზე არც ამ თემაზე არ უნდა ლაპარაკი და ჩემთვის როგორც მისი მეგობრისთვის, რადგან ჩემთვის უფრო მეტი დეტალია ცნობილი ვიდრე მაგალითად საზოგადოებისთვის, მე მესმის მისი, მე მას ვეთანხმები. შაშანაც ფსიქოლოგიური ძანფული გადასახარშია და მე ყოფილი არ ვთქვათ მსგავსი ტიპის მხლათ ასე არა სიტუაციებში, მაგრამ რამდენჯერმე წლების განმავლობაში ღამე მეღვიძებოდა
da, ეს მახსენდა. კიდე არ დაგვაუწყდეს რომ მირანდა და ლექსო მარტო იყო. გასაგებია ჩვენ პარლამენტში ყავის მოძალადების პირი. ღია სივრცეში ვიყავით, აი მე და წევე პირველი მაგალითად ვიყავით ერთმანეთის გვერდთან, პირველი თავდასხმა დაიწყო სულ პირველი ჩემზე და წევე პირველი ჯგუფზე რუსუდან დუმბაძე, მაგრამ ერთმანეთს მაინც ხედავდით, ერთმანეთისთვის მაინც გასაგებია შესაძლებლობა იყო ქუჩებში. ხო, ნუ ის სირცხვილის კორიდორი, მაგრამ ანუ კონდა გზა რაღაცა საიდანაც გავიდოდით. Რა უნდა ექნა მირანდას და ლექსოს? შესაბამისად მე მისმის მირანდასი, მაგრამ ჩვენ ყველა შევთანხმდით ამაზე, ვინ საჯარო იქნება და საჯარო სივრცეში ხელმისაწვდომი ვინ არა, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ერთია რომ იყო მორალურად გამარჯვებული და მე მგონია რომ ჩვენ ვართ, მაგრამ სამართლებრივად გავიმარჯვებთ, ოღონდ არა უცნების სასამართლოში და ერთი რამ ძალიან მინდა რომ თქვა, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ უსმინე ირაკლი ყობახიძეს, რომელიც ბედავს და დღემდე იმეორებს რომ ლექსო არ მოუკლავთ. ირაკლი ყობახიძეს მოუწევს ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, ამ კითხვაზე დისკუსიაში შემოსვლა, მათ შორის ალბათ ოდესმე თუ ის დათანხმდება ჩვენთან დისკუსიას და დებატებს, აუცილებლად გვინდა რომ ვილაპარაკოთ, რას გულისხმობს ირაკლი ყობახიძე, როდესაც ამბობს რომ ლექსო არ მოუკლავთ, იმიტომ რომ ყველა მნახეთ დაზიანებები და ლექსო სხვათა შორის ორჯერ მოკლეს. პირველად 5 ივლისს და მეორედ, როდესაც ჩვენ ლექსოს რომ გკრძალავდით, ის სამარცხვინო ბრიფინგი იყო შინაგან საქმე და სამინისტროში, მიწისთვის მიბარებაც რომ არ გვაცალეს ჩვენი მეგობრის, ან რა პოლიტიკა, ან რა პრაგმატიკა. აი ეს ბრიფინგი რომ გაემართათ, დე ამიტომ მოიტაცეს ლექსო ლაშქარავას ხედარი სწორედ, რომ ათასნაირი მანიპულაცია ჩაეტარებინათ და არავინ საქართველოში, მათ შორის ქართული ოცნების მომხრეები, მით უმეტეს ის მოძალადეები, არ მოტყუებულან ხელისუფლების რაღაც საზიზღარი მანიპულაციით. დავასრულოთ საუბარი ნინო რა სიტყვაში. და ასევე აი კადრებიც რო გავიხსენოთ, ძალიან მალე დადეს გაასაჯაროვეს, ხო? ლექსოს გადაადგილების კადრები დაამონტაჟეს. მაშინ როდესაც ძალიან ბევრი საქმე არის, გაგვიშუქებია კიდეც, რომ წლები გადის, არა თუ თვეები. აი ახლა თუნდაც მიშამ შულდაძეზე თავდასხმა. წლები გადის და გავსი მტკიცებულებები საქმეში არდევს ხოლმე და რაც არ უნდა იძახოს მართველმა გუნდმა, ლექსო ლაშქარავა იმ მომენტში გაიმეტეს და სასიკვდილოდ გაწირეს და იმ დღეს მოკლეს, როცა ასე იძალადეს მასზე და არავის არ მისცეს მათი დახმარების უფლება. ეს ადამიანები იყვნენ რადიკალები შესული იმ შენობაში და გაიმეტეს, მოკლეს იმ მომენტში, როცა მათ იძალადეს და მართლა არავის არ მოგცეს იმ შენობასთან, იმ სადარბაზოსთან მიახლოების უფლება, ვინც იქ ვიყავით და მართლა ვისაც შეგვეძლო, ალბათ მეტნაკლები ყურადღება მაინც გადმოეტანათ ჩვენზე და როგორც ჩვენ დაიწყე, ესეთი ძალით, ესეთი გამეტებით არ მოეკლათ, არ ეცემათ ლექსო და აი სულ მწყდება ხოლმე მაღაზია, არ ვიცი რა შეიცვლებოდა, მე და ჩემი ოპერატორი მაგალითად იქ რომ შევეშვით. შეიძლება დღეს ლექსო ცოცხალი ყოფილიყო. აი ამის შეიძლება თქვენც აღარ ყოფილიყავთ. ან ჩვენს გავემეტებინეთ, არავინ არ იცის, მაგრამ საქმე ის არისო, ჩვენ ამ წლების განმავლობაში ასევე ვხედავთ ორმაგ სტანდარტს. მაგრამ ჩვენ არ შეუშინები ვართ ამ ყველაფერს ეს ფაქტი. იმ მომენტში მეც ვამბობ, აი ჟურნალისტები ვერ ხვდებით ხოლმე იმ საფრთხეს, რაც შეიძლება თითოეულ ჩვენგანს ელოდებოდეს. ისე იმ მომენტში ჩვენ პროფესიის თანდევი ფაქტორი. მე ხდება ხოლმე ამ ყველაფრის გაანალიზება, მაგრამ ამ წლების განმავლობაში ჩვენ რა ნახეთ, ორმაგი სტანდარტი. დაწყებული აი კორცხელის ამბები იყო, მანამდე კიდე სხვა ძალადობები, ერთი და იგივე მუხლით დაკავებულ ადამიანებს ასამართლებენ იმის მიხედვით, ვინ ვისი მომხრე არის. თუ არის სახელისუფლო ჯგუფის აქტივისტი, ხელისუფლების მომხრე, მაშინ მათ ან გირაოთი ათავისუფლებენ, ან დანაშაულს ვერ ხედავენ, მაგრამ იმავე მუხლით დაკავებულ სამოქალაქო აქტივისტ, თუ არის ოპოზიციის მომხრე, თუნდაც ლაზარე გრიგორიანის კულად მოაზროვნე ადამიანი, თუ არის, იმათ რა თქმა უნდა ციხეში იმედ უშვებე. აი ეს დავინახეთ და ფაქტობრივად 5 ივლისის შემდეგ კი არ შემცირდა მსგავსი ფაქტები პირიქით, ყოველდღიურად უკვე ჩვენ ისე ხდეთ ხედავთ. არანაკლებ სასტიკი მეთოდებით მართლა წარმოუდგენელია, როგორ არის დანარჩენი ჟურნალისტიკა ახლა ცოცხალი, იმიტომ რომ ზეწოლა ამ წლების განმავლობაში ყოველდღიურად გვაძლიერებს კიდეც და უფრო მეტად სურვაძლიერებს და გვაერთიანებს, რომ აი ვიბრძოლოთ სიმართლისათვის და მოუწოდებთ ჩვენს სხვა კოლეგებსაც, ნუ დაღუპავენ ამ ქვეყანას მათი პუტინისტური პოლიტიკით, რომელსაც აძლიერებენ თავიანთი საქმიანობით.
Mă vom și dobebi, ce-mi zălian hirseul necopreps, te asta Ninos, tot necoberi, te asta nu da gava grzelut sau bari, de a ți heli supleba cu avșcuen, romul să-ți scrii roța ruse, psuța, uți odept, roța putiniște, psuța odept, roța ciun hed, autrogoric, alchireba, putinis metode bis, ciun scuie anași. Volodimir Zelenski, romelic, sunt el, sunt soplios, ahlat, haus, zime, iar ahit, tahmareba, sucrainis, gasa marjoblat, tavi suplebis, gasa marjoblat. Heli suplebas, საქართველოს heli suplebas, Ivanishvili's mir, Danishnulum, Taurobas, Tchaus, Ertadert, Rames, Mihail Saakashvili's, Tsotskhal Adamians, საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს, და იღებს ძალიან ცინიკურ, ძალიან უღირს პასუხს საქართველოს დღევანდელი heli suplebisgan, მოვისმინოთ რა უპასუხა ჯერ კობახიძემ, შემდეგ შალვა პაპუაშვილმა, ვოლოდიმირ ზელენსკის მოთხოვნას და იმ ელჩის საქართველოში 48 საათში გამომგზავრებას, რომელმაც კონსულტაციები უნდა გამართოს წესით საქართველოს ხელისუფლებასთან, თუმცა ხელისუფლება თავის ელჩსვე პასუხობს კონსულტაციები არ იქნება და სწორედ ასეთი უტიფარი გზავნილი არის ახლა უკრაინის გმირი ხელისუფლების მისამართით. მოვისმინოთ ეს კომენტარები და ცოტნე გოპერიძე შემოვა ჩვენთან პირდაპირ ეთერში სტუდიაში. Სამწუხაროა რომ Prezidentul Zelenskim, თავის განცხადებაში, ფაქტობრივად კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება. Ფაქტია, რომ ვიღაცა ცდილობს, რომ ერთმანეთს გადაკიდოს უკრაინა და საქართველო, და ფაქტია, რომ ამ ჯერზე ეს ვიღაც არ არის რუსეთი. Არათუ მიხეილ სააკაშვილის გადაცემა უკრაინისთვის, ჩვენ უკვე დიდი ხანია ველით, რომ ზურაბ ადეიშვილი და გია ლორთქიფანიძე გადმოეცემა საქართველოს აქ საჯარო მოსამართლეს. უკრაინის ხელისუფლების ეს ნაბიჯი არის შეურაცხყოფელი და შესაბამისად ძალიან დასანანი და ძალიან სამწუხარო, თუმცა ამის მიღმა ჩვენ არ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, მათ შორის არც კომენტარებით. Რეაგირებას ჩვენ გვირჩევნია, როგორც უკვე ითქვა, დარჩეთ სამხრივი მეგობრობის რეჟიმში უკრაინის ხელისუფლებას. Იმ ნაბიჯის ფონზე, რაც უკვე გადაიდგა, შემდეგი ნაბიჯები აღარ არის საინტერესო. Სამწუხარო რეალობა. Აი, ოპოზიციაზე საუბრობდით, სალომე სამადაშვილის რა თქმა უნდა, სააკაშვილი საგეცებია, რა ვთქვი, კონსულტაციები ვერ დაიწყო. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გამორიცხულია კონსულტაციები სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებით. Absolutorat gamoritschaus, kobachidze consultațiebs Mihail Saakashvili saketxtan dakavshirebit mas avizqdeba rom saubaria sakartvelos mesame prezidentze, romelits aghiara mtelma msopliom rogorts politpatimari, rogorts sakartvelos uakhlesi istoriis da memgoni sakartvelos istoriis ert-ertis sauketeso momartveli. Tsotne Koberidze Girchi meti tavisuflebas lideri aris chventan studiashi. Tsotne movisminet akhla chven khelisuflebis pasuxi Volodymyr Zelenskis mimart ma interesebs sheni mosazreba, sheni pozitsia, ras pikrop rogor unda იქცეს ახლა ღირსებით სავსე პატრიოტი ხელისუფლება. მოდი, პატრიოტი კი არა, ნორმალურზე მაინც ვისაუბროთ. სასწაულ ხელისუფლებას არ ვისაუბროთ. წარმოიდგინეთ, ერთხელ მაინც პუტინმა რამდენიმე დაგმართა, პუტინზე ნეგატიურად თუ საუბრია ამ ადამიანის. რაც არ უნდა წენა ქონდეს, თქვა ზელენსკის დამემართებაში, რაც არ უნდა მისაღად გადაწყვეტილებას არ ეთანხმებოდე, მას ჩვენი ქვეყნისთვის ვარაფერი არ გაუკეთებია ამ მსგავსი, რაც პუტინს გაუკეთებია. Თუ შენ პუტინზე ხმას არ იღებ და ამ სტრატეგიულ სიჩუმეს ეძახი, რაც შეიძლება სტრატეგიული ზდილობა გამოიჩინო ხა სტრატეგიული სიჩუმე მომენტში, როცა ჩვენი მეგობარი ქვეყანა იბრძვის და ჩვენს მტერს ებრძვის. Ანუ ამ შემთხვევაში თუ მოსულა ზელენსკის ლანძღვა, მაგრამ პუტინზე ხმას არ იღებ, ეს რას ნიშნავს? Რომ შერახანიც რომ ის ქვეყანა შენ და მეგობრულად არის განწყობილი, ნუ მეგობრები გაპატიებენ, აიტანენ. ხო, სამხრივი მეგობრობა არის, გამოდის ისინი ამბობენ, რომ თითქოს ზელენსკი წყვეტს ჩვენთან მეგობრობას და ჩვენ ვაგრძელებთ თითქოს მუდმივად ამ თუნდაც წელიწადზე ნახევრის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლება მხარს უჭერდა უკრაინას, ერთხელ მაინც გამარჯვებას კი არ უსურვებია ამ დროს მისთვის და ჩვენ ხედავდით, როგორ ესხმოდა თავს ხან არახამიას, ხან პოდოლიაკს, ხან ერმაკს და ზელენსკისაც მათ შორის. Ძალიან მარტივი ფორმულები მაქვს ხოლმე, რაც აი მარტივ პასუხებს გვაძლევს. წარმოიდგინეთ, შენ აბალამიას ამფრო ჩემი მეგობარია, როცა იმ მეგობარს გაუჭირდა ერთხელაც არესტუმნე, მაგრამ ესტუმნე ვიღაცა სხვა მეზობლებს, გარე მეზობლებს, შორ მეზობლებს, თქვა საუდის არაბეთში რომ დადიხარ პრემიერ-მინისტრი, აფრიკულ ქვეყნებში რომ დადიხარ. კერაფსალუჩკაც კარგი აი არის, რაც მეტი პარტნიორი გვეყოლება. Cargia, magram, gaciurobași, colazia, ahlosunțaris, ima
Mastaru Armihodi, Rahdeba, Hoan, Kiev Shert Hirwar Chahodi, Magram Shemoyer, Telia Africa, Rogorne, Bruhaima Stachen, Megobro, Hot, Esaris, Udides, Tolidas, Shen, Aras, Kirup, Shen, Serbic, Kirogor, Sukrena, Shenginda, Ukrainis, Kamarjov, I Kamarjov as a Minda, Hatsas Hazi, Papua Shuli Sitkovs Gagarsen, Tman, Ertikuris, Census, Tatasatiram, Tquarum. Rusa Zelenski თქვა რომ უკრაინის გამარჯვება იქნება ცივილიზებული სამყაროს გამარჯვება, მათ შორის საქართველოს ბევრს მოიგებს ამ გამარჯვებით. Პაპუაშვილის პასუხი იყო ასეთი: უკრაინის გამარჯვება იქნება უკრაინის გამარჯვება, ჩვენ არ გვჭირდება გამარჯვებები, ჩვენ გვჭირდება შერიგება. Ვის ურიგდება ეს კაცი? ეს ყველაფერი არის ქართულ კულტურიდან გადახვევა. წარმოიდგინეთ, ყველა სხვა ქვეყანაში, უმრავლეს ქვეყანაში მისამნების სინონიმი ხომ არის, რომ იმ ენაზე რაც არის, ის არის მშვიდობა ხოლმე. Ჩვენ არ გამონაკლის ქვეყანა, რომელიც ამბობ გამარჯვებას, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რომ გამარჯვების გარეშე არ არსებობს შვიდობა, იმიტომ რომ შენ თუ ხარ დაჩაგრული, შენ თუ ხარ დამარცხებული, ეგეთი მოპოვებული შვიდობა არ არსებობს, რომ შენ უკვე ხარ მონომდგომარეობაში. ჩვენ თავიდან უგესმოდა ქართველოს, რომ გამარჯვება გჭირდა მისათვის, რომ იყო მშვიდად და იყოს სიწყნარი. ამიტომ უკრაინას უნდა იყოს ცხადი გამარჯვება. უკრაინა თუ გამოიმარჯვა, ცხადია დამარცხებული იქნება რუსეთი და ჩვენთანაც იქნება შვიდობა. ეს უნდა გესმოდეს გამარჯვების გარეშე, ესე შვიდობა არ არსებობს ენის მოჩლეკვით, მონობით, ეგეთ რამე ფიზიკურად წარმოუდგენელი. ანუ ეს არის ქართული იდენტობის ღალატი, რაც ჩვენ ყოველთვის გამოგვარჩევდა, ამის ღალატისას, რასაც დღეს ქართული ოცნება საუბრობს. Михаил Саакашвилис გადაცემასთან დაკავშირებით ასეთი პასუხი ჰქონდა საქართველოს, რომ ექსტრადიცია არ მოუთხოვია თვითონ უკრაინას და თქვენ ჰქონდათ ძალიან საინტერესო პოზიცია, რომ ახლა ზელენსკი მთელს მსოფლიოს თხოვს იარაღს, მძიმე შეიარაღებას უკრაინის გასამარჯვებლად და საქართველოს ხელისუფლებას, რომელთანაც მიუხედავად თავისი აი ამ გაურკვეველი ურთიერთობისა, ერთი რამ თხოვა: საქართველოს პრეზიდენტის გადარჩენა. და აი ამ მიმართულებით, რომ ხო, ეს არგუმენტი რატომაც ვისაუბრე, შეიძლება არც მოეწონოს არცნაც, რომ ის ხარდაჭერს მათ შორის არც მეხერს აკარს საქართველოს ბევრ ადამიანს, იმიტომ რომ ბევრი სხვა არგუმენტები არსებობს, ის გამოც უნდა თვლიდე, რომ მიხეილ საკაშვილი იყოს თავისუფალი, თქვა პოლიტიკური, იმით რომ დაიწყოთ ბევრი სხვა საკითხი, მაგრამ მე ვეცადე, რომ ისეთი არგუმენტი მაინც შემოვიტანო, რაც ყველაფერს მოერგება, ან თავ გადაკული ხოცვით უნდა მიხვდეს, რომ თუ ჩვენ რაღაცა მტრი მაინც გონია, რომ ნორმალური ქვეყანა ვარ, წარმოიდგინეთ, რომ ყველა სხვა ქვეყანას, როცა ქვეყნის პირველი პირი იარაღს თხოვს თავდაცვისთვის და შენ თხოვა მიხეილ საკაშვილი პატიმარი, მინიმუმ პატიმარი როგორ უნდა დაგენანოს, რომ გადასცენ და ამ ურთიერთობის ნორმალიზება ესეთ დაბალ ფაში მოვახდინო. წარმოიდგინეთ, რამდენი რამე გავაფუჭეთ, ეს თელი გაფუჭებული შეიძლება ერთი პატიმრის გადაცემით მოგვარეს. მინიმუმ ამ პრაგმატიზმით მაინც რომ შევხედოთ, აი ეს უფრო აი დეპოლარიზაცია უცადე ამ არგუმენტით, რომ ყველა მაინც მიხვდეთ, რომ მინიმუმ ასე შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენ ხელში არსებული პოლიტიკოსი, რომელიც ხა იმ ქვეყნის მოქალაქეა და გადაგვიწყვიტოს ეს პრობლემას. რატომ არაკეთებენ ამას თუ გაქვს პასუხი? ანუ ესეთი არჩევანი აქვს ტანში და პოლიტიკა ან გარე პოლიტიკა. მათ გარეს საგარეო პოლიტიკაში იქ წარმატებას ქვეყნის ურჩევნია საკუთარი პარტიული წარმატება ქვეყნის შიგნით. როცა მიხეილ საკაშვილი ხო ნახეთ გამოკითხები, მათ შორის მისი მომხრეებიც მოუწოდებენ საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას გადაიყვანონ მიხეილ სააკაშვილი საზღვარგარეთ სამკურნალოდ. ჩვენ ნახეთ მიხეილ სააკაშვილის კადრები და ძალიან სწორი შეფასება ქონდა გუშინა არახამიას, დღეს მისი გუნდის ყვაწავებს ასევე უკრაინაში, რომ ის ოსვენციმის პატიმარს გავს და საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა მიიყვანა მიხეილ სააკაშვილი ამ დონეზე. ამ დროს ნახეთ რატი ბრეგაძის და წარმოუდგენელი დეჰუმანური პასუხი ირაკლი კობახიძის, რომ ეს იყო რეზექციის რეკლამა, კუჭის რეზექციის. აი აქ ნამდვილად თუ არ ძალიან კომპეტენტური. მე მაქვს ეს ოპერაცია გაკეთებული და ეს ოპერაცია შემომხედეთ, მე ვგავარ ახლა მიხეილ სააკაშვილის კახექსიურ მდგომარეობას. მიხეილ სააკაშვილი დაიჭირეს არყის ჭიქით და ხინკლით ხელში, როგორ არ გცხვენიათ, როცა ამბობთ, რომ მიხეილ სააკაშვილი ოპერაციის შემდეგ შევიდა ციხეში. ერთი წლის შემდეგ ადამიანი არის მომაკვდავ მდგომარეობაში, კახექსიის მეოთხე ფორმით, და თქვენ ცდილობთ მთელი ერი მოატყუოთ, რომ მიხეილ სააკაშვილმა გაიკეთა კუჭის რაღაცა მანიპულაცია და იმიტომ არის ის ახლა ასეთ მდგომარეობაში. თქვენ აშტერებთ თქვენს მომხრეებს მთელ საზოგადოებას, მაგრამ ეს არ გამოგივათ. მიხეილ სააკაშვილს კუჭის მანიპულაციის შედეგად არ აქვს ის ყველაფერი. თქვენი მანიპულაციის გამო მიხეილ სააკაშვილი არის ახლა უმძიმეს მდგომარეობაში და თქვენ მთელი მსოფლიოს თვალწინკლავთ საქართველოს მესამე პრეზიდენტს. ხო, რთულებით არება და
კითხვარითიც დაიწყეთ გომარობდა იმაში რომ ქვეყნის შიგნითაც ხომ არ ახეირებს ის რომ საკაშვილი არის ციხეში მე მგონი რომ თვითონ ქართლოცნებას არ ახერხებს უკვე პოპულარობა არ ხდება მაგრამ ეს აზარალეს ნაცნობ მოძრაობას ამიტომ მათთვის ყავთ რომ ეს ძიმე ჯვარი ყავდე ციხეში და ნაცნობ მოძრაობაში სულ იყოს მერე შიგი დაპირისპირება რომ როგორ ვერ ახერხებთ მინიმუმ იმას რომ სააკაშვილი გავანთავისუფლოთ რადგანაც იქ ხედავთ რომ პარტიაში ერთმანეთს ეჭუბებიან ერთმანეთი გადააყენეს აირჩიეს იმ არგუმენტით რომ სააკაშვილს ვინ უფრო მეტად კარგა თუ შეუქმნის ვითარებას რომ ის განთავისუფლდეს ამის გამო ქართლოცნება სულ ეყოლება ხა სააკაშვილი ციხეში რომ სულ იყოს შესადარებლი რომ აი რა აბა რა შევით ნაცები აბა რა შევი რა საკეთებთ ეს არის აქცია ეს გავს იმას რომ თქვენი ლიდერი და დამფუძნებელი ხა ციხეში ყავ და მეც ვერაფერს ვერ შევებით აი ამის გამო ეს ძიმე ჯვარი უნდა მეკნება ჩიდა პოლიტიკაში სანამ ნაციონალურ მოძრაობას არ დაასუსტებენ ისე როგორც თვითონ უნდათ რომ დაასუსტონ ამიტომ უფრო მეტად იმაზე მათ ახეირებს თუ არა პირადად ურჩევნიათ დააზარალო ნაციონალურ მოძრაობა ამიტომ ეყოლებათ იქ სააკაშვილი ხა მე რო ხა ჯაფარადამი ჭირო ცხადია ხო რაც არ უნდა რამე საკითხებზე ვისაუბრო ყველა ჩემი ამორჩეველი თქვის რომ შენი ლიდერის პრობლემას როგორ აგვარე ესე პოლიტიკის კეთება და ამიტომ გონია რომ ამიტომ ყავთ სააკაშვილი და წარმოიდგინე ნაციონალურ მოძრაობის დაშლა ისე ძალიან უნდათ რომ ეს უღირს გავიფუჭოთ ერთობა ხა უმში მყოფ უკრაინაზე რომელიც იქნება ჩვენი წარმატების გასაღები უახლოეს წლების განმავლობაში. და აი ეს რუსული პოლიტიკა რომელიც მიხელ სააკაშვილზე განსაკუთრებით აისახება მის მდგომარეობაზე და ამასთან დამოკიდებულებაზე რომელიც წამების და არადამიანური მოპყრობის მსხვერპლია და ეს კადრებიც თვითონ გვაჩვენა ხელისუფლებამ არც კი მორიდებია არც თავის შიდა მომრჩევლებს და არც გარე პარტნიორებს აჩვენა როგორც ცემდნენ საქართველოს მესამე პრეზიდენტს ძალოვანები ციხის კედლებში როგორ ექცეოდნენ მას ეს ყველაფერი განსაკუთრებით ღია დაშკარა დაიწყო 5 ივლისს დღეს ორი წელი გავიდა ჟურნალისტების მიზანმიმართული პოგრომიდან მოდით უწოდოთ ეს რუსული სიტყვა იმ დარბევას რაც ვიხილეთ ორი წლის წინ ეს საქართველოს თანამედროვე ისტორიისთვის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი დღე არის და მე განსაკუთრებით ხოლმე მინდა რომ არც ერთ წელს ეს არ დაგვაუწყდეს და ხაზი ამას გაესვას იმიტომ რომ იმ დღეს მე მგონია ადამიანები მიატოვა ხელისუფლებამ ოპოზიციამაც და სუკა და მე მახსოვს მომენტი როცა კომენტარს არიძლეოდნენ პოლიტიკოსები მხოლოდ იმიტომ რომ ქუჩაში რაღაც უმრავლესობის დიქტატის სუნიტრიალებდა რაღაც ხალხი რომელიც ვიღაცებს არ მოწონთ მათი რაღაც კვირეულია ამიტომ მათ დასაცავად გამოვიდე სიტყვა ვილაპარაკო ეს ყველას ეხამუშა და უცბად ვიღეთ ესეთი წახალისებული ძალადობა ხელისუფლება ხო ისაც უბრალოდ დიქტატზე რაღაცა ესეთ ჩაპაკებული ყავს და იმის მერე ეს პოლიტიკა შეინარჩუნა დღემდე ამას მოყვება კი ბატონო მიშა მშვილდაძის მაგალითია ბოლო თუმცა მანამდე იყო ნიკა გვარამიაზე არაერთი თავდასხმა ვახოსანაიაზე ჯეიხუნ მუჰამედ ალიზე არაერთი თავდასხმა ჩვენ ვნახეთ ჟურნალისტებზე ჩვენ ვართ სამიზნეები ამ ხელისუფლების ფსიქოლოგიური და ფიზიკური ტერორის სამიზნეები ქართული ოცნების კი ბატონო ან იმ დღე წარმოიდგინეთ ჩაოლებრივად დაალეგალო რომ ქურაში უნდა თუ არ მოგწეს შეკიცლია მასე ფიზიკურად იძალადო და ამის ფონზე ჩემთვის მართლა განსაკუთრებული მასში ბევრი კომენტარის მიცემო მიწია იმიტომ რომ არა ყველა ჩემზე ირეოდა იმიტომ რომ არავინ დიდად ხმის აუღებია და ეს მახსოვს ძალიან ძიმე სხვა ჩემი აზრით პოლიტიკოსი საზოგადო მოღვაწე ადამიანს პრეტენზია აქვს რომ რაღაცა ფიქრის უნარი აქვს რომ უნდა რომ სხვას გადასცეს ეს იდეები ზუსტად ესეთ მომენტებში იტესტებათ რომ შვიდობიანების დროს კაი რაღაცების ჩიქრის ზალაპარაკს რა უნდა მაგრამ როცა უჭირს ადამიანს რომელიც არის უმცირესობაში იმ მომენტში ჭირდება საღიაზრით დამხმარება და როცა ეს საღიაზრი არავინ არ დაახმარა ამ ხალხს მინდა რომ აი ჟურნალისტებს რო ქეყოლებათ ხოლმე პოლიტიკოსები აი ეს დღე შეახსენოთ რომ მომავალში მსგავსი რამე არავინ არაზრეს არ იკადროს იმიტომ როცა მე ეთერები ვაქვს ძალიან კარგია ყველა სიამოვნებს მედია როცა პოლიტიკოსებზე თავდასხმა ჟურნალისტები იქავართ მაშინ აბა რაღაც პოლიტიკოსი ხარ ხა უმრავლესობაში და ვინც ვლატავთ ისაც ვისაც გჭირდება პოლიტიკოსის დაცვა და გამორჩეული ადამიანის ვისაც უჭირს მაშინ უნდა დაიცვას რაც არ უნდა არაპოპულარული უნდა იყოს არაპოპულარული აზრების თქმის საშუალება და შინა უნდა გქონდეს რაც არ უნდა არაპოპულარული იყოს თუთული რომ სწორია ამიტომ ეს არ უნდა დაავიწყოთ პოლიტიკოსებს უყალას რომ ამ დღეზე პასუხისმგებელი ვართ საზოგადოების ყველა ნაწილი განსაკუთრებით პოლიტიკოსები ვინც იყვნენ ცოტნე ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის მხარდაჭერისთვის და ჩვენთან ჩვენ გვერდით დგომისთვის რა პოზიციაზეც არ უნდა იყოს სოციალური მათ შორის ჩემ თავისთვის გავარ და მაგიტომ მესმის დიდი მადლობა ცოტნე კობერიძე. გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი იყო ჩვენი ბოლო სტუმარი, მანამდე ჩვენ კოლეგებს ეუბნებოდით და ვცდილობდით გაგვეხსენებინა 5 ივლისის ქრონოლოგია. მე გემშვიდობებით დროებით შევხვდებით ერთმანეთს 6 საათიანის ამ კომენტარს დასრულებისთანავე.